აი ბავშვის საათში ერთი საიდუმლოა. აი თქვა შენ ჩემი ქალიშვილი ხარ. ხო? 9 წელსა, 12 წლისა. მამა ვარ. მე უნდა გაგზარდო შენ, ხო? როგორ რა უნდა მქონდეს გულში, რომ მე აღზრდა გამომივიდეს. შენ 9 წელსა ხარ. მაგრამ შენთან ურთიერთობა როგორც 9 წლის ბავშვთან არ მაქვს. ვითომ ჩემს წარმოდგენაში უკვე 12 წლისა ხარ. ხო განსხვავება რა 9 წლის ბავშვი და 12 წლის ბავშვი. ხასიათ ვითომ უკვე 12 წლისა ხარ, მაგრამ სინამდვილეში არა. არა. გელაპარაკები შენ როგორც 12 წლის ბავშვს. 9 წლისა კი ხარ. გამიგეთ, აი ეს ისეთი საიდუმლოა, თუ ამას დაეუფლებით, ოი რამდენ კეთილ რაღაცას გააკეთებთ ბავშვში. ჯერ ერთი ბავშვს უნდა, ეს არის მორწყვა, იმიტომ რომ იმას უნდა დიდი გახდეს. და მეც ვექცევი როგორც უფრო დიდს, ვიდრე ამ წუთას არის. 5 წლისაა? მოექცე ვითომ 7 წლისაა. 15-ისაა? ვითომ 18-ისაა. ხო? და ასე 23 წლამდე მერე უკვე ის აღარ დაგანებებს, ასე ის უკვე დიდია..